საქართველოს ლოგისტიკის კომპანია, რომელიც საერთაშორისო და ადგილობრივ გადაზიდვებს აწარმოებს, საპატრულო პოლიციის მხრიდან ხელოვნური ბარიერების შექმნაზე საუბრობს. ზურაბ დიასამიძის განცხადებით, ქალაქის ტერიტორიაზე სატვირთო ავტომობილებისათვის ნებართვის გაცემას საპატრულო პოლიცია 10 დღის ვადაში განიხილავს, რაც საქმიანობის შეფერხებას იწვევს. შესაბამისად, კომპანიას ხშირად დროის დაზოგვის მიზნით ჯარიმის გადახდა უწევს. ჯარიმის ოდენობა 4 ლარს შეადგენს ხშირია, როდესაც გადახდილი თანხის ოდენობა დღეში 5-6 ჯერ იზრდება. ლოგისტიკურ კომპანიაში მოითხოვენ სხვა ქალაქიდან შემოსული ავტომობილებისთვის ბათუმში გადაადგილების ნებართვა 1 დღის ვადაში გაიცეს. როგორ მოგვარდება გადამზიდავი კომპანიის პრობლემა და იგეგმება თუ არა კანონში ცვლილებების განხორციელება? შემდეგი გამოშვებიდან შეიტყობთ. ობიექტზე იმისათვის რომ შევიდანო სამშენებლო მასალა, რომელიც ვთქვათ მოძრაობს თბილისიდან ბათუმის მიმართულებით, ავტომანქანით, რომელიც წინასწარ განცხადებული არ არის, არც ვიცით და ვერც გავაცხადებთ, იმიტომ რომ ვთქვათ არ უყანეთ ავტომანქანა გუშინ და მასზე ნებართვა არანაირად არ გვექნება. ჩამოვიდა, ვალდებულია იცადოს მინიმუმ ვთქვათ 2-3 დღე მაინც, რაც ქმნის ძალიან დიდ პრობლემას. ავტომანქანა, რომელიც მოძრაობს ნებართვის გარეშე, შესვლის შემთხვევაში ჯარიმდება 20 ლარით.